Kartolma მასწავლებლებმა დიდ ბრიტანეთში კვალიფიკაციის ამაღლების კურსი დაასრულეს. 19 მასწავლებელი ქალაქ ენდინბურგის ენის აკადემიაში სამი კვირის წინ გაემგზავრა. მიზანი იყო ენის სწავლების ახალი მიდგომების გაცნობა, კომუნიკაციური მიდგომების განვითარება. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი უცხოური ენისა და ფიზიკის მასწავლებლებს კვალიფიკაციის ამაღლების სხვადასხვა შესაძლებლობას თავაზობს. ენდინბურგის უნივერსიტეტის აკადემიაში გავიარეთ მეთოდოლოგიის და მეთოდიკის სტრატეგიების სხვადასხვა მიმართულებით ტრენინგის კურსი, რომელიც ძალიან ნაყოფიერი იყო თითოეული ჩვენთაგანისათვის. აღნიშნული აქტივობების და მეთოდიკის გამოყენებით ჩვენ ეფექტურად წარმართავთ საგაკვეთილო პროცესს. ფიქრობ, რომ აღნიშნული პროექტი უნდა გაგრძელდეს. ძალიან მნიშვნელოვანი კურსები იყო, რომელიც მათ გამოადგებათ მათ პროფესიულ განვითარების და კარიერული წესრულების სქემაში და ასევე კვალიფიკაციის ამაღლებაში.